მე მინდა ეს ლექსი ყველა ქართულ ემიგრანტს მიუძღვნა. ამ ძალიან დიდი მადლობა მინდა ამ ადამიანებს გადავუხადო იმისთვის, რომ არსებობენ. და მოკლედ მოგეფერებით ლექსით. რაი ხარ ჩემო ძმაო? საქართველო რა დავწერო შენთვის? გული შორი მონატრებით გეტრფის. მე არ ვიცი რა გიმღერო მეტი მშობელივით დაგიცახებ დედის. მიყვარს შენი მოტრფიალე მხარე სიყვარულით გადაშლილი მთვარე. აღარ მშველის, აღარც ლექსის წერა და არც ღამით სხვის ფანჯრიდან ცქერა. მე არ ვიცი რა დავწერო მეტი დაუბრუნდები და ყველაფერს გეტყვი. მე ყოველ დღე შენი ფიქრით მძინავს, ეს დრო ასე წლიდან წლამდე მიმღავს. საქართველო, მე გეძახი გესმის. დაუბრუნდები, დაუბრუნდები შენთვის, მე ფიქრება ყოველ წამზე მეტი და სიჩუმეს შეეპარა ცრემლი. საქართველო, მე გეძახი დედას, გრძნობ ყოველ დღე შენი გულის ფეთქვას საოცარო, უტკბილესო მხარე მომენატრა შენი თბილი ღამე. ჩემო დედა, ჩემო თბილო გულო, როგორ მინდა წლები დავაბრუნო. ჩემო მზეო, ჩემო გულის დარდო, დავბრუნდები ამას გეტყვი.